Курам Чаулишвилис განცხადებით არსებობს ინვესტორი, რომელიც დაინტერესებულია Сент-Пойнтის მშენებლობების გაგრძელებით და დაახლოებით 10 დღეში ხელშეკრულებას გაფორმდება. Ბალდებული ინვესტორი სახელს არ ასახელებს. Საქმის პროკურორის განცხადებით კი სანამ მენეშენების მიმართ ნაკისრი ბალდებულებების შესრულება არ დაიწყება, საპროცესო შეთანხმება არ გაფორმდება. Გარდა ამისა, დღევანდელ სასამართლო პროცესზე დაცვის სამი მოწმე დაიკითხა, რომლებსაც განაცხადეს, რომ ისინი პროკურატურამ დაზარალებულთა სიაში შეიყვანა, თუმცა თავად თავს დაზარალებულებად არ მიიჩნევენ. Ერთი ბოლო დეტალი აკლია ჩვენ მოლოდებით ბოლო ადამიანის ჩამოსვლა საქართველოში, რომელიც თანაც შეთანხმება ჯერ კიდევ მამაჩემი ცოცხალი იყო, მაშინ მოხდა. Დაახლოებით 10 დღეში იქნება საბოლოო ხელშეკრულება დადებული. Ამ ერთ ხელშეკრულებაზე დამოკიდებული მთლიანი საპროცესოს შეთავაზების მიწოდება პროკურატურას. დაზარალებულებისთვის ზიანის ანაზღაურების გარეშე საპროცესო შეთანხმებაზე საუბარი ცეგმენტია. Არ განიხილება არც ერთ შემთხვევაში, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ დაიწყება მოლაპარაკება, როდესაც დაზარალებულებს აუნაზღაურდება ზიანი.